შენ უკვე მოჯადოებული ხარ. უბრალოდ ჯერ არ იცი. როგორ გვმართავენ კორპორაციები სიგილებით? ყველა დიდი ბრენდი: Apple, Nike, McDonald's-ი. ეს არის ეგრეგორები. ლოგო კი მათი მაგიური დამღა, რომელიც შენს ფსიქიკას და ენერგიას მართავს. ეს სიმბოლო უბრალოდ კი არ გახსენებს პროდუქტს ან ბრენდს, არამედ გიბრძანებს, რომ გინდოდეს, რომ ენდო, რომ მიეჩვიო და სცე მათ თაყვანი. კორპორაციები გინერგავენ ჩვევებს, ხოლო ამ ჩვევებით შენ კვებავ მათ ეგრეგორს. ყოველი ფორმა, ფერი და პროპორცია ზუსტადაა გათვლილი. ეს არ არის უბრალოდ შემთხვევითი დიზაინი, ეს არის ენერგეტიკული არქიტექტურა. ისინი ამას მარკეტინგს უწოდებენ, მაგრამ რეალურად სწორედ ეს არის მაგია. ნამდვილი მაგიური დამღა უბრალოდ კი არ განასახიერებს რაღაცას, ის გიბრძანებს და განსაზღვრავს შენს ქცევას. თუ არ იცი რა არის ეგრეგორი ან რა არის სიგილი, უყურე ჩემს წინა ვიდეოებს. აუცილებლად მოიწონე ეს ვიდეო და გამოგვიწერე თუ გსურს მეტი ასეთი კონტენტის ნახვა.